სამშვიდობის, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ბიზნა ევანიშვილის თქმით, მისი და მისი მეუღლის განკარგულებაში მხოლოდ 200 მილიონი დოლარი დარჩება. საქველმოქმედო გადაწყვეტილებაზე ვრცელი ინტერვიუს ფრაგმენტები ქრონიკაში. როგორია უახლესი COVID სტატისტიკა ქვეყანაში. Ქართული ცნობის ყოფილი თავმჯდომარე ბიძინა ევანიშვილი ქართულ გამოცემა ანტრეპრენერთან ინტერვიუში ლაპარაკობს მისი აქტივების დიდი უმრავლესობის საქველმოქმედო ფონდ ქართულსათვის გადაცემის შესახებ. მისი თქმით, აქტიური ბიზნეს საქმიანობა პოლიტიკაში შესვლამდე დიდი ხნით ადრე დაასრულა, ხოლო პროექტები, რომელიც ბოლო წლებში გაკეთდა, ემსახურება სხვადასხვა მიმართულების განვითარებას. Სწორედ ამიტომ ფონდს აქვს ვალდებულება ობიექტების გასხვისების შემთხვევაში არ შეიცვალოს პროფილი. Მე და ჩემმა მეუღლემ მივიღეთ გადაწყვეტილება უკლებლივ ყველა მატერიალური აქტივი, რომლებიც საკრედიტო და სხვა სახის ვალდებულებებით არის დატვირთული და რომელთა მართვა ფონდს გაუჭირდებოდა და უყოვნებლივ გადაგვეცა საქველმოქმედო ფონდისთვის. ერთადერთი პირობით, არც მართვის და არც გასხვისების შემთხვევაში აქტივებს არ უნდა შეეცვალოთ პროფილი, რადგან მათი დიდი ნაწილი ორდინარული ბიზნეს პროექტები როდია. ისინი დარგის, ზოგიც რეგიონის განვითარებაზე ორიენტირებული პროექტებია, რომელსაც თანდევი დადებითი პროცესები უნდა მოხვეს ეკონომიკის სხვადასხვა სეგმენტში, მათ შორის ტურიზმის დარგში. საქმიანი პრესის წარმომადგენელს კარგად მოგეხსენებათ, რომ არც მცირე და არც დიდ ბიზნესში მოგების ნახვა თუ სრულფასოვნად არ ხარ ჩართული მის ადმინისტრირებაში უბრალოდ შეუძლებელია. ბევრი ფიქრობს, რომ დიდ ბიზნეს სხვა მიდგომები სჭირდება, ხოლო მცირე სხვა. არადა მიდგომებში განსხვავება თითქმის არ არსებობს. თუ ყოველდღიურად არ ხარ ჩართული რისკების შეფასებაში, საინვესტიციო გადაწყვეტილებების მიღებაში არ აკვირდები ბაზრის სპეციფიკას, ტრენდებს, არ იღებს სწრაფ და ეფექტურ გადაწყვეტილებებს, ასე ფაკულტატურად ნაკეთები ბიზნესიდან მხოლოდ წაგება შეიძლება ნახო. ეს აქსიომაა და ნებისმიერი ბიზნესმენი დამეთანხმება ამაში. სხვაზე მიბარებულ ფულს კი ხშირ შემთხვევაში რა ემართება. ამაზე ჩემი და უმსხვილესი შვეიცარული, თითქმის უმწიკულო საერთაშორისო რეპუტაციის მქონე ბანკის სკანდალური ისტორიაც კარგად მეტყველებს. მაგრად უნდა გაგიმართლოს დანაკარგებს თუ აცდი. შესაბამისად, ჩემი კაპიტალი ამ წლების განმავლობაში თეორიულადაც ვერ გაიზრდებოდა. 3 მილიარდი დოლარი, როგორც თავად აღნიშნეთ, საჯაროდ დადასტურებული ინფორმაციით, ფონდმა ქართულ დახარჯა სხვადასხვა საქველმოქმედო პროექტებში. თუმცა ჩვენ ოჯახს წილად ხვდა კიდევ ერთი საპატიო მისია, რომლის თაობაზე საჯაროდ არასოდეს გვისაუბრია და თქვენი ეს კითხვა რომ არა, შესაძლოა არც არასოდეს გვესაუბრა. თითქმის 30 წელია ჩემი ოჯახი ინდივიდუალურად ეხმარება ახლობელი ადამიანების საკმაოდ მრავალრიცხოვან წრეს. მოგეხსენებათ უმუშევრობის, გამართული სოციალური და სამედიცინო ინფრასტრუქტურის არარსებობის პირობებში, მით უმეტეს უფრო ადრეულ წლებში, რა ტიპის გადაულახავ პრობლემებს აწყდებოდა ეს ხალხი. ჯანმრთელობის პრობლემებიდან დაწყებული, საცხოვრისის თუ ელემენტარული საარსებო პირობებით დამთავრებული. ჩვენ რა საკვირველია შეგვეძლო ეს ხარჯი საქველმოქმედო ფონდის გავლით გაგვეღო. კანონმდებლობა ამას არ კრძალავდა, მაგრამ ჩემი პრინციპული პოზიცია იყო, რომ ფონდს ეს ხარჯი არ შეხებოდა. არ მსურდა საზოგადო მიზნებისთვის აკუმულირებული თანხების ხარჯვის პროცესში სუბიექტური ფაქტორი გაჩენილიყო, თუნდაც ფონდის დამფუძნებლის და ერთადერთი შემომწირველის მხრიდან. ფონდს აქვს მკაცრად დადგენილი საწესდებო კრიტერიუმები, რომლებსაც სკრუპულოზურად იცავს. ფონდს აქვს რეპუტაცია, რომელიც არცერთ შემთხვევაში არ უნდა შებღალულიყო და გამონაკლისი არ უნდა დაეშვა. ეს დამატებითი თამასა ჩვენ თვითონ დავუწესეთ საკუთარ თავს. ხარჯი ფონდს არ შევახეთ და მას ცალკე ხაზით ვახორციელებდით მთელი ამ წლების განმავლობაში. ამ საკმაოდ მოცულობით ხარჯს თუ დავუმატებთ იმ ფინანსურ რესურსს, რაც პოლიტიკაზე დაიხარჯა, აგრეთვე ქვეყნის ეკონომიკის სხვადასხვა დარგის გრძელვადიანი განვითარებისთვის განხორციელებულ პროექტებს, რომლებსაც თქვენ სოციალური მეწარმეობა უწოდეთ და რომლებიც ფონდის განკარგულებაში უკვე გადავიდა, ეს ხარჯი ჯამურად დაახლოებით მილიარდ დოლარს შეადგენს. უნდა ჩაითვალოს თუ არა ეს ხარჯი კლასიკურ ქველმოქმედებად, ამის განხილვაში არ შევალ. ალბათ უფრო არა ვიდრე კი, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებაზე დახარჯული კაპიტალის მოცულობა ზოგ შემთხვევაში ორჯერ და მეტჯერაც აღემატება ამ კაპიტალით შექმნილი აქტივობის დღევანდელ საბაზრო ღირებულებას. თვალსაჩინოებისთვის სასტუმრო პარაგრაფი კარგი მაგალითია. მის შექმნასა და განვითარებაზე 127 მილიონ დოლარზე მეტი დაიხარჯა, მაგრამ მისი საბაზრო ღირებულება დღეს 50-60 მილიონს შორის მერყეობს. ამიტომ საქველმოქმედო
ფონდი ამ ობიექტს საკუთარ აქტივად სწორედ საბაზრო და არასაინვესტიციო ღირებულებით მიითვლის. მიუხედავად იმისა, რომ მასში ჩვენს მიერ ჩადებული ინვესტიცია მინიმუმ ორჯერ აღემატება ამჟამინდელ სარეალიზაციო ფასს. დაახლოებით ამავე მასშტაბის დისპროპორცია იკვეთება პანორამას პროექტში. აქაც ჩადებული ინვესტიცია ორჯერ აღემატება მის დღევანდელ საბაზრო ფასს. შეკვეთილის დენდროლოგიური პარკი კი, რომელიც რამდენიმე ათეული მილიონი დოლარი დაჭდა და რომლის მშენებლობის გამოცლამის კაცობრიობის მტრად გამომაცხადეს, კომერციულ პროექტად იმთავითვე არ განიხილებოდა. ყველაზე ღირებული, რაც ქველმოქმედების კუთხით გამიკეთებია, ვფიქრობ, პოლიტიკაში ჩემი მონაწილეობა. ეს განცხადებაც პარტია ქართული ოცნების ყოფილმა თავმჯდომარემ გააკეთა ჟურნალ ანტერპრენერისათვის მიცემულ ინტერვიუში. დიდი ბედნიერება იმაზე არ არსებობს, როდესაც გაქვს შესაძლებლობა კერძო ძალისხმევით მოპოვებული მატერიალური თუ არამატერიალური კაპიტალი, ფულადი რესურსი იქნება ეს თუ საზოგადოების ნდობა და კეთილგანწყობა. საერთო საზოგადო საქმეს მოახმარო, აცხადებს ბიძინა ივანიშვილი. გასაკვირი და დამაბნეველი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ალბათ მათთვის არის, ვისაც სხვადასხვა მიზეზების გამო ჯიუტად არსურს იმის დაჯერებაც კი, რასაც საკუთარი თვალით ხედავს და რაც სურვილის შემთხვევაში ძალიან ადვილი გადასამოწმებელია. გარდა ამისა, მე არასოდე შემიდარებია ჩემი თავი სხვა ქველმოქმედებისთვის, რომ რაღაც საშუალო სტატისტიკურ თამასაზე გამეკეთებინა სწორება. ასეთი დეტალიზირებული ინფორმაციაც სხვების თაობაზე ახლა თქვენგან მესმის პირველად. ყველას თავის გზა აქვს და როგორც ქართველებს გვიყვარს თქმა, ღმერთმა ყველას ხელი მოუმართოს. მე მთელი ცხოვრება ჩემი გზით ვიარე ჩემი ღირებულებების პრინციპებისა და სინდისის კარნახით. ასე იყო ბიზნესში, ასე იყო პოლიტიკაში და ასე იმ საქმეში, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. მე ჩემი არჩევანი დიდი ხნის წინ გავაკეთე და არჩევანის ერთგული ვრჩები. მიმაჩნია და მიმაჩნდა, რომ იმაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს, როცა გაქვს შესაძლებლობა კერძო პირადი ძალისხმევით მოპოვებული მატერიალური თუ არამატერიალური კაპიტალი, ფულადი რესურსი იქნება ეს თუ საზოგადოების ნდობა და კეთილგანწყობა, საერთო საზოგადო საქმეს მოახმარო. ამიტომ სიტყვასიტყვით შემძლია გავიმეორო ის, რაც თქვენთან პირველ ინტერვიუში ყოველგვარი ყალბით აუმდობლობისა და კეკლუცის გარეშე ვთქვი. ყველაზე ღირებული, რაც ქველმოქმედების კუთხით გამიკეთებია, ვფიქრობ, პოლიტიკაში ჩემი მონაწილეობა, რადგან ეს გადაწყვეტილება მაშინ იმ ხელისუფლების პირობებში არათუ ქონების, არამედ ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების სიცოცხლის რისკზე გადიოდა. შედეგობრივადაც, რომ შევაფასოთ, ვინაიდან პოლიტიკაში ჩემმა მონაწილეობამ ხელი შეუწყო და შესაძლებელი გახადა ძალაუფლებისგან მშვიდობიანად ჩამოგვეშორებინა ხალხის ჩაგვრაზე დაფუძნებული რეჟიმი და მყარი საფუძველი ჩაგვეყარა ქვეყნის შეუქცევადი მშვიდობიანი და დემოკრატიული განვითარებისთვის, პოლიტიკაში შემოსვლა ალბათ მართლაც ყველაზე ფასეულია, რაც ცხოვრებაში გამიკეთებია. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, ქონების დიდი ნაწილი ქართულ ფონდს გადასცა და მის განკარგულებაში მხოლოდ 200 მილიონი დოლარი რჩება. როგორც ის ამავე გამოცემასთან ინტერვიუში აღნიშნავს, შვილებს უტოვებს იმდენს, რომ მათ არ დაკარგონ ახლის შექმნის, საკუთარი თავისუფლად რეალიზების და განვითარების მოტივაცია, რაშიც დივიდენდების იმედო ცხოვრება შესაძლოა ხელის შემშლელიც კი ყოფილიყო. ჟურნალისტის კითხვაზე, როგორ შეხვდნენ შვილები ამ გადაწყვეტილებას, ბიძინა ივანიშვილი პასუხობს, რომ ისინი სრულიად იზიარებენ მის მიდგომას და გადაწყვეტილებაც მათთან შეთანხმებით მიიღო. ეს მილიარდ ნახევარი დოლარი სრულად მოხმარდება ქველმოქმედება. სწორედ ეს პროცესი დაიწყო გასული წლის 30-31 დეკემბერს, როდესაც თქვენს მიერ დასახელებული აქტივები გადავიდა ფონდის განკარგულებაში და ეს პროცესი ეტაპ-ეტაპ შეუქცევადად გაგრძელდება. ჩემი და ჩემი მეუღლის განკარგულებაში რჩება 200 მილიონი დოლარი, რომელიც ამ მილიარდ ნახევრის მიღმა თავისუფალი სახსრების სახით არსებობდა. შვილებს ვუტოვებ იმდენს, რომ მათ არ დაკარგონ ახლის შექმნის საკუთარი თავის სრულად რეალიზებისა და განვითარების მოტივაცია, რაშიც დივიდენდების იმედა ცხოვრება შესაძლოა ხელის შემშლელიც კი ყოფილიყო. ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა პოლიტიკურ ოპონენტებზეც, მათ მოახერხეს, რომ ჩემ შემთხვევაში შენებან გრევათ, ხოლო ქველმოქმედება მომხვეჭველობად გამოეცხადებინათ, აცხადებს ქართული ოცნების დამფუძნებელი. სავსებით გაცნობიერებულად ვარჩია, ეს დარტყმა საკუთარ თავზე ამეღო. გახსოვთ კრიტიკისა და ლანძღვის რანიაღვარი მოდიოდა ჩემი მისამართით შავი ზღვის პირეთსა თუ თბილისში მიმდინარე ტურისტულ პროექტებზე. ოპონენტებმა მოახერხეს, რომ ჩემს შემთხვევაში შენებან გრევათ, ხოლო ქველმოქმედება მომხვეჭელობად გამოეცხადებინათ. ამიტომ ვარჩიე, რომ მათი სამიზნე ისევ მეუყოფილიყავი და არა ფონდი. ახლა კი, როცა საბოლოოდ მივდივარ პოლიტიკიდან, ამ გადაწყვეტილებას უფრო თამამად ვღებულობ და მშვიდად ვარ. რაც შეეხება აქტივებს,
ფონდების ადმინისტრირებას ფონდის განკარგულებაში გადასვლის პირობებში. ეს თავად ფონდის გადასაწყვეტი იქნება. შესაძლოა ნაწილი მალევე გაიყიდოს, ნაწილის ექსპლუატაცია გაგრძელდეს. თუმცა ფიქრობს ჯობს მალე გასხვისდეს და მალე გადავიდეს ფონდიდან ბიზნესის ხელში. ცხადია, ეს არნიშნავს რომელიმე აქტივზე დროზე ადრე უარის თქმას და ნაადრევად დაბალფაში გასხვისებას. თუ ბიზნესის მხრიდან გაკეთებული შეთავაზება საგრძნობლად დაბალი იქნება მის საბაზრო ფასთან შედარებით. ფონდი გააგრძელებს მის მართვას მანამ სანამ შესაფერის წინადადებას არ მიიღებს. სასტუმროების შემთხვევაში შესაძლოა უკეთესიც იყოს მათი რამდენიმე წლის შემდეგ გასხვისება, რადგან პოლიტიკურ სტაბილურობასთან და ქვეყნის ეკონომიკურ ზრდასთან ერთად მათი ფასიც გაიზრდება, რაც საბოლოო ჯამში ისევ ფონდის მიერ დაგეგმილი და მიმდინარე საქველმოქმედო პროექტების ხარისხზე და მასშტაბებზე პოვებს დადებით ასახვას. გამოცემა ანტრეპრენერი ბიძინა ევანიშვილთან ვრცელ ინტერვიუს ბოლოს იმქონების ჩამონათვალს აქვეყნებს, რომელიც მან საქველმოქმედო ფონდ ქართუს გადასცა. სია ასე გამოიყურება: თბილისი სიტი, სოლოლაკი რაიზი, სოლოლაკი ჰილს, თაბორი რიზორტსი, ჯორჯიან ეკოტრანსპორტი, ბიზნეს დეველოპმენტი ციხის ძირი, სისაიდი ჩაქვი, ბლექსი რიზორტსი, შეკოთილის სასტუმრო ასევე პარაგრაფი, ბლექსი რივიერა, განმუხური ანაკლია, ცისარტყელა, წელის 51%, აბასთუმაში, დამატებით ბიზნესი, რომელიც ასევე გადაცემულია, შიპოს ბიზნეს ცენტრი, ქართუ ჯგუფის 4 ფილიალი და შიპოს ბურჯი, ასევე ელიტა ბურჯის 2 ობიექტი, ლაგუნა ვერეს ტერიტორია და შიპოს კოსტავა 79, შიპოს სივიუ რიზორტსი, ბოლნისის სტუფი, დიდველის მიწის ნაკვეთები, ბანკი ქართუ, დაზღვევის კომპანია ქართუ, ასევე გადაცემის პროცესში არის კომპლექსი დაბა ბაკურიანში და შიპოს სასტუმრო სიღნახში. ქართული ოცნების ახალთავმჯდომარეს პარტიის ყრილობაზე აირჩევენ, რომელიც 16 იანვარს გაიმართება. პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილებით ამ პოსტზე წარდგენილი იქნება ირაკლი კობახიძის კანდიდატურა. ყრილობას ქვეყნის მასშტაბით 400-მდე დელეგატი დაესწრება და ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს განახლებული შემადგენლობაც დასახელდება. მანამდე პოლიტიკურმა საბჭომ უკვე დაამტკიცა განახლებული პოლიტიკური საბჭოს წევრობის კანდიდატთა 21 კაციანი სია, წევრობის ვინაობა კი შაბათს გახდება ცნობილი. შაბათს იქნება ყრილობა, ავირჩევთ პარტიის თავმჯდომარეს, პოლიტსაბჭოს მიერ წარმოდგენილია ირაკლი კობაღიძის კანდიდატურა, რომელმაც უკანასკნელ წლებში ბევრი რამე გააკეთა ქართული ოცნებისთვისაც და ქვეყნისთვისაც. არწმუნებული ვარ, რომ ირაკლი კობაღიძე შეძლებს თავი გაართვას ამ არც თუ ისე მსუბუქ მისიას და ამოცანას. ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში შემოვიდა გამარჯვებით 2012 წელს და 2021 წელს ასევე გამარჯვებული მიდის პოლიტიკიდან. მისი ეს გადაწყვეტილება განპირობებულია ჩვენი ქვეყნის მომავალი გრძელვადიანი დემოკრატიული ინტერესების გათვალისწინებით და აქედან გამომდინარე. და ჩვენ ყველა პატივი უნდა ვცეთ მის ამ გადაწყვეტილებას. საჯდომარეობის კანდიდატი იქნება ირაკლი კობახიძე, იქნება სარევიზიო საბჭო, პოლიტსაბჭოს წევრების არჩევა, ეს ყველაფერი მოხდება შაბათს. ანუ ერთი ეტაპი ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში, შეიძლება ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ცხოვრებაში დასრულდა და იწყება შემდგომი ეტაპი, რომელიც არის ბევრად უფრო დემოკრატიული, ვიდრე ეს იყო აქამდე. ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა თავისი ნაბიჯით უპრეცედენტო რამ პრაქტიკა დააწესა, მოდი ასე ვთქვათ, დანერგა. მაშინ, როდესაც მესამეთანდო მას ქართულ ოცნებას ხელისუფლება და ძალაუფლება ქართულმა ხალხმა, სწორედ ძალაუფლების ზენიტში, მოდით ასე ვთქვათ, მან უარი თქვა ძალაუფლებაზე, დატოვა პოლიტიკა. მან შეასრულა მისი დანაპირები, რაც 2012 წლიდან ფაქტობრივად ცნობილი იყო ჩვენი საზოგადოებისთვის. გადაწყვეტილება, რომელიც ბიძინა ევანიშვილმა მიიღო, არ იყო ერთ დღეს მიღებული, ამაზე მას ძალიან ბევრი აქვს ნაფიქრი. ამის შესახებ ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა გადაცემა ღია ეთერში განაცხადა. კახაკალაძის შეფასებით, პოლიტიკური ცხოვრების გაგრძელება როგორც მართულ გუნდს, ისე ქვეყანას ახალ რეალობაში მოუწევს. Ну, პირველი მოდი დავიწყოთ მის ახალ რეალობაში მოგვიწევს პოლიტიკური ცხოვრების გაგრძელება, თუმცა ერთი რამ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ გადაწყვეტილება, რომელიც მის მხრიდან იქნა დღეს გაჟღერებული, ეს არ იყო რაღაცა ერთ დღეს მიღებული გადაწყვეტილება. ამაზე მას ძალიან ბევრი აქვს ნაფიქრი, რა თქმა უნდა, მიზანშეწონილობა, დრო, მოცემულობა, ყველაფერი რა თქმა უნდა წინასწარ არის განსაზღვრული და გადაწყვეტილება, რომელიც მან მიიღო, ის დარწმუნებულია იმაში, რომ ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც რჩება
დღეს ხელისუფლებაში და გააგრძელებს იმ დაწყებულ საქმიანობას, რა თქმა უნდა, პირადად მეც, ჩემი თანაგუნდელებიც ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ აი ეს გზა, რომელიც 2012 წლის შემდეგ აირჩია ქართულმა ოცნებამ დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, გაძლიერება, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შენარჩუნება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამ მიმართულებით კიდევ უფრო გავაძლიეროთ მუშაობა და ჩვენი ქვეყანა იყოს საუკეთესო ევროპულ დემოკრატიულ განვითარებულ ქვეყნებს შორის. რაც შეეხება პოლიტიკურ გუნდს, მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ზოგადად პოლიტიკური პარტია არის პატარა ბავშვივით. როდესაც ის იბადება, რა თქმა უნდა, ჭირდება გარკვეული დრო, როგორც პატარა ბავშვს წამოდგეს, გაიაროს, შემდეგ უკვე გარდატეხის ასაკში შედის და უკვე 16 წლის შემდეგ, 18 წლის ასაკში მაგალითად დამოუკიდებლად შეუძლია ცხოვრება ახალგაზრდას. იგივე არის პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებითაც. დღეს პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს აქვს ყველანაირი შესაძლებლობა იმისა, რომ დამოუკიდებლად გააგრძელოს ცხოვრება და ყველა ის პასუხისმგებლობა, რომელიც აქვს აღებული, ღირსეულად შეასრულოს. ზუსტად აი, როდესაც მე საუბრობდი პარტიის თავმჯდომარის ფიქრებზე, ანალიზზე, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ნაფიქრი ჰქონდა და ძალიან კარგად იცოდა და იცის, რას აკეთებდა და ეს არ არის მხოლოდ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მიმართ. ზოგადად ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ პოლიტიკასაც უგულისხმობ, რა თქმა უნდა, არანაირი საშიშროება არ არსებობს იმის, რომ ქვეყანაში რაღაცა გაურკვეველი არეულობა მოხდეს, არასწორი პროცესები წარიმართოს, ჩვენ არავის არ მივცემთ ამის შესაძლებლობას. გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსით ინფიცირების 1857 შემთხვევა გამოვლინდა, სულ 17795 ტესტი გაკეთდა. გამოჯამრთელდა 993 ადამიანი, ბოლო 24 საათში სამწუხაროდ COVID-19-ს 24 ინფიცირებული ემსხვერპლა. ინტენსიური ტესტირების ფარგლებში გასული 24 საათის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 17795 კვლევა ვირუსზე. მათ შორის 11,924 კვლევა ანტიგენის ტესტით, ხოლო 5,861 კვლევა PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 1857 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ხოლო ქვეყანაში პანდემიის პირველი შემთხვევის დადასტურებიდან დღემდე დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 241,627-ს. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 993 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაზრდილია 227,200-მდე. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს ვირუსით გარდაცვალების 24 ახალი შემთხვევა. ჯამში ქვეყანაში ვირუსით გარდაცვლილია 2820 პირი. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 1857 ახალი შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლები შემდეგი სახით გამოიყურება. თბილისში დაფიქსირებულია ახალი დადასტურებული 754 შემთხვევა, აჭარაში 97, იმერეთში 324, ქვემო ქართლში 143, შიდა ქართლში 113, გურიაში 30, სამეგრელო ზემოსვანეთში 148, კახეთში 147, მცხეთა-მთიანეთში 41, სამცხე-ჯავახეთში 29, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემოსვანეთში 11 ახალი შემთხვევა. ამ ეტაპზე ქვეყანაში ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა არის 11,583. პანდემიის პირობებში არსებული წესების დარღვევის 716 ფაქტი აღრიცხა პოლიციამ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბოლო 24 საათში. იზოლაციის და კარანტინის შესახებ რეგულაციები არ დაეცვა 180 მოქალაქემ. მათ შორის არიან ისეთები, რომლებიც 21 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილდებოდნენ. მათ 2000 ლარის გადახდა მოუწოდ. ამას გარდა პირბადის ტარების წესის დარღვევისათვის 20 ლარი დაჯერენდა 612 ფიზიკური პირი. საჯარო სივრცეში გადაადგილდებოდით პირბადის გარეშე, თქვენ დაჯარიმდით 20 ლარის ოდენობით. ჩაიბარეთ საჯარი მოქვითარი და გამოიყენეთ პირბადი აუცილებლად. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კახეთში უკანონო ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა ამოიღო. გამოძიების ინფორმაციით დაკავებული საცხოვრებელ სახლში ჩატარებული ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცების სახით ამოიღეს კალაშნიკოვის სისტემის AK-74-ის მოდელის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი, მჭიდი და 30 საბრძოლო ვაზნა დანაშაული 3-დან 6 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.
Полициям гардабаши арасрулцловани гогонасатус თავისუფლების უკანონო დახვეთის ფაქტზე 4 პირი დააკავა გამოძების ინფორმაციით გარდაბნის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში მამაკაცმა თავისვე დედის და ორი ახლობელი ქალის დახმარებით ცოლად ჩერთვის მისნეთ. Арасрулцлован თანასოფლელ გოგონას 2005 წელს დაბადებულს თავისუფლება უკანონო დააღუკვეთა. Полициям 4 პირი მოსამართლის განჩენების საფუძველზე ბრალდებული სახე დააკავა დანაშაული 7-დან 10 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Ჩეხება ქვეყნის ფარგლებს გარეთ განვითარებულ მოვლენებს. Გასული დღეღამის განმავლობაში მსოფლიოში კორონავირუსული ინფექციის 600,000-მდე ახალი შემთხვევა დადასტურდა. Პანდემიის დაწყებიდან დღემდე კი ინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ 91 მილიონს გადააჭარბა 1,942,000-ს გასცდა ლეტალური შედეგების სტატისტიკა. Ახალი შემთხვევების 57%-ზე მეტი ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკაზე მოდის. Მეორე ადგილზეა ევროპა, მესამეზე კი სამხრეთ-აღმოსავლეთ აზია. Რთული ავითარება მეზობელ ქვეყნებშიც. Ვირუსის გავრცელების შესაჩერებლად სომხეთში კარანტინი კიდევ 6 თვით გახანგრძლივდა. Ამერიკული კომპანია მოდერნა აცხადებს, რომ მათ მიერ შექმნილი ვაქცინა მინიმუმ 1 წლიან იმუნიტეტს ქმნის. Ფარმაცევტული კომპანია ირწმუნება, რომ გამოყენებული RNM ტექნოლოგია ეფექტიანად მოქმედებს კორონავირუსის ახალი ვარიანტის წინააღმდეგაც, რომელიც მთელ რიგ ქვეყნებში გაჩნდა. Მოდერნა 2021 წელს 600 მილიონიდან 1 მილიარდამდე ვაქცინის დოზის მიწოდებას გეგმავს. ვაქცინა უკვე შეიძინა ნიდერლანდებმა. ანტიდოტის პირველი პარტია ქვეყანაში დღეს გამთენიისას ჩავიდა. Სოფლიო კოლექტიურ იმუნიზაციას 2021 წელს ვერ მიაღწევს. Ამის შესახებ აცხადებენ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტები. Მათ თქმით, ვაქცინის შექმნა და იმუნიზაციის დაწყება დიდი მიღწევაა, თუმცა მსოფლიოში კვლავ რჩება მოწყვლადი ქვეყნები, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ვირუსისაგან ამ დრომდე დაუცველია. Even as vaccines start protecting ჯერ კიდევ შარშან ვერავინ წარმოიდგენდა რომ კორონავირუსის საწინააღმდეგო არა ერთი არამედ რამდენიმე ვაქცინა გვექნებოდა და მას ყველა ქვეყანა მიიღებდა თუმცა მოთმინება უნდა გამოვიჩინოთ ზოგიერთ ქვეყანაში რჩება დაუცველი მოსახლეობა ამიტომაც კორონავირუსის საწინააღმდეგო ზომები უნდა დავიცვათ მაშინაც როდესაც ვაქცინაცია მოწყვლადი ჯგუფებისთვის სტარტდება COVID პანდემიის გამო შეჩერებული სასწავლო პროცესის კომპენსირებას დიდი ბრიტანეთი ტელეგაკვეთილებით ცდილობს სასწავლო პროგრამების საეთერო ბადეში ტელეკომპანია BBC მჩასვა. Გაკვეთილები ეთერში ყოველდღიურად გავა. Ამით იმ მოსწავლეებს დახმარებას ცდილობენ, რომლებსაც ინტერნეტთან წვდომა არ აქვთ. Აღსანიშნავია, რომ დიდ ბრიტანეთში სასწავლო პროცესი პრაქტიკულად დაწყებისთანავე შეწყდა ქვეყანაში ევროპის მასშტაბით ვირუსის ახალი შემთხვევების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დადასტურდა. აქ COVID სტატისტიკა უკვე რამდენიმე დღეა 50,000-ის ფარგლებში მერყეობს. Თიანი ყარაბაღის განვითარების საკითხზე რუსეთის, სომხეთისა და აზერბაიჯანის სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა 30 იანვარს გაიმართება. ამის შესახებ საუბარია სამი ქვეყნის ლიდერების განცხადებაში, რომელიც კრემლში გამართული შეხვედრის შემდეგ გამოქვეყნდა. განცხადებაში აღნიშნულია, რომ სხდომაზე განიხილავენ იმ სამუშაოების ძირითად ჩამონათვალს, რომელიც შეთანხმების მეცხრე პუნქტიდან გამომდინარეობს და პრიორიტეტად აწესებს სარკინიგზოს და საავტომობილო მიმოსვლას. სამუშაო ჯგუფმა სამოქმედო გეგმა 1 მარტამდე უნდა წარადგინოს. Ახალ განცხადებას ვლადიმერ პუტინმა, ილჰამ ალიევმა და ნიკოლ ფაშინიანმა კრემლში გამართული სამხრივი შეხვედრისას მოაწერეს ხელი. Ჩვენ მივედით დასკვნამდე, რომ 2020 წლის 9 ნოემბერს ხელმოწერილი სამხრივი შეთანხმება საერთო ჯამში სრულდება. სერიოზული ინციდენტები არ გამოვლენილა. რუსეთის სამშვიდობო ძალები ასრულებენ ორივე მხარის მიმართ ნაკისრვალდებულებას. ეკონომიკური კავშირების ასაშენებლად ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებისთვის ჩამოყალიბდება სამუშაო ჯგუფი, რომელსაც სამი ქვეყნის ვიცე-პრემიერები ჩაუდგებიან სათავეში. ისინი წარადგენენ კონკრეტულ გეგმებს, რომელიც სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისა და ეკონომიკის განვითარებას ეხება. დარწმუნებული ვარ, რომ ამ შეთანხმების რეალიზაცია სარგებელს მოუტანს მთლიანად რეგიონს. ჩვენ შევძელით ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის უზრუნველყოფა, მაგრამ კიდევ რჩება ბევრი საკითხი, რომლის გადაჭრაც საჭიროა. მათ შორის არის მთიანი ყარაბახის სტატუსის საკითხი. სომხეთი მზადაა გააგრძელოს მოლაპარაკება მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარეობით.
Economicul masia chleb, mașeid zlebam iguanos, usapt hobis, uprum car garantie bamde. Cerm zadvart vi mușaot construcțiulat ami marturlebit. Magram ertișe hoedris dros, oela sakit hizgada cerașe uzlebelia. Cerntuis umtaure sakit hatrcebat hoebis, gatsula rasat, orientas oțițelis noimberși helmoțerili documentis, merue puncti ituale sineps. Სატრანსპორტო კომუნიკაციების გახსნა პასუხობს აზერბაიჯანის, სომხეთისა და რუსეთის, ასევე ჩვენი მეზობელი სახელმწიფოების ინტერესებს. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც აქტიურად ჩაერთვებიან სატრანსპორტო დერეფნებისა და სატრანსპორტო არტერიების შექმნაში. Ჩვენ მომავალშიც უნდა მივისწრაფოდეთ იმ სფეროების პოვნას, რომელიც სწრაფ ეფექტს მოგცემს და მიმართულია შედეგზე. Demokratებმა წარმომადგენელთა პალატაში ოფიციალურად წარადგინეს რეზოლუციის პროექტი დონალდ ტრამპის იმპიჩმენტთან დაკავშირებით. ტრამპს ამბოხის წაქეზებაში ადანაშაულებენ, რაც დაკავშირებულია მის როლზე იმ არეულობაში, რომელიც გასულკვირას კაპიტოლიუმში მოხდა. იმპიჩმენტის შესახებ რეზოლუციას წარმომადგენლობითი პალატა მიმდინარე კვირის ბოლოს უყრის კენჭს. დოკუმენტში მოთხოვნილია, რომ მოქმედ პრეზიდენტს გამოცხადოს იმპიჩმენტი, მომავალში კი მას ნებისმიერი არჩევითი თანამდებობის დაკავება აეკრძალოს. Facebook-ი თავისი პლატფორმიდან ამოიღებს ყველა სახის მასალას, რომელიც შეიცავს ფრაზას „შეაჩერე ქურდობა“. Ეს არის პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მომხრეებში პოპულარული ფრაზა, რომლითაც საპრეზიდენტო არჩევნების გაყალბებაზე მიუთითებენ. Facebook-მა გასული წლის ნოემბერში წაშალა ჯგუფი სახელწოდებით „შეაჩერე ქურდობა“, ასევე მასთან დაკავშირებული სხვა ჯგუფები და გვერდები. ამჯერად კი კამპანიამ გადაწყვეტა მიიღო გასულ კვირას კაპიტოლიუმში მომხდარი არეულობის შემდეგ გადაწყვეტილება. კომპანიამ განაცხადა, რომ ასევე შენარჩუნდება პაუზა შეერთებულ შტატებში არსებულ პოლიტიკურ რეკლამასაც. ჯო ბაიდენის ინაუგურაციისათვის ვაშინგტონში უსაფრთხოების ზომები მკაცრდება. ქალაქში ნაციონალური ეროვნული გვარდიის 15,000-მდე სამხედრო მოსამსახურე განთავსდება. ქვეყნის ნაციონალური გვარდიის ბიუროს ხელმძღვანელის განცხადებით, დღეისათვის დედაქალაქში გვარდიის დაახლოებით 6,000 სამხედრო მოსამსახურეა მობილიზებული. მათი რიცხვი კვირის ბოლოსათვის 10,000-მდე გაიზრდება. შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო კი მომდევნო დღეებში ქვეყნის 50 შტატში შეარაღებული საპროტესტო აქციების შესახებ იუცხება. გავრცელებული ცნობით, ყველა შტატში ანდობლო ორგანოსთან აქციები 16-დან 20 იანვრამდე იგეგმება. ფედერალური ბიუროს ცნობითვე, თუ კონგრესი პრეზიდენტის გადაყენებას 25 შესწორებით შეეცდება, შეარაღებული ჯგუფები აჯანყებას დაიწყებენ. არჩეული პრეზიდენტის და ვიცე-პრეზიდენტის ინაუგურაცია 20 იანვარს გაიმართება. ჯო ბაიდენი და კამალ ჰარისი ფიცს კაპიტოლიუმის წინ დადებენ, თუმცა მსვლელობა, რომელიც ინაუგურაციის ერთ-ერთი შემადგენელი ტრადიციაა, წელს არ გაიმართება. ქრონიკა 11-ზე ამბე დასრულებულია. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჯიზე მეორ საათამდე. გემშვიდობებით, დროებით.